Da? Ვინც აზე არ არის Starship-ი არის პლანეტაზე ყველაზე დიდი რაკეტა, причём პრაქტიკულად ისტორიაში, ანუ საერთოდ ყოველთვის ყველაზე დიდი რაკეტა. Რომელიც თანაც SpaceX-ის, რომელიც თანაც არის სრულიად განმეორებით გამოყენებადი, განსხვავებით ყველა სხვა რაკეტებისგან, მათ შორის Falcon 9-ისგან, ანუ ჯერ SpaceX-ის Falcon 9-ის დონესთვის არავის მიუღწევია, მაგრამ SpaceX-ის Falcon 9-ს ვთქვათ პირველ stage-ს რო განმეორებით იყენებს და ხშირად ზედა წხვირსაც რო განმეორებით იყენებს, მეორე stage-ს აგდებს კოსმოსში და მეორე واردება და იწვევა. Da, განსხვავებით ამისგან Starship-ი არის სრულიად განმეორებით გამოყენებული, ოღონ გამოყენებადი, ოღონ შედგება სულ ორი stage-ისგან რეალურად, რა. ერთი არის booster-ი, ამაჩქარებელი და მეორე არის ხომალდი. ეს არის ხომალდი, ქვედა არის booster-ი. ზომა არის წარმოუდგენელი ადამიანისთვის, ანუ აი ადამიანი აი ამხელა. შეიძლება უფრო პატარა. Ара, აი ამხელა. აი ეს არის ადამიანი, რა. Ანუ ძალიან უზარმაზარი რაკეტაა, რომელიც 120 მეტრი, უკვე 10 და 120 მეტრი, დიამეტრი 9 მეტრი, მალე იქნება 12. 9 მეტრი დიამეტრი არის, ოთახს რო შეხედოთ, თქვენი ოთახი 9 მეტრი დიამეტრი არ არის. უმეტესობა ადამიანების ოთახი. Ანუ ძალიან განიერია და ამ ხელა აპარატი ჩვენ კოსმოსში არ გაგვიგზავნია არასოდეს. ანუ მოცულობა, სასარგებლო მოცულობა შიგნით იმ ხელა რო კოსმოსური საერთაშორისო კოსმოსური სადგურის ხელა პირდაპირ ერთის სადგურის სასარგებლო მოცულობა შიგნით და გარდიგარდ მოფართობი და რაღაც კარჩი ბევრი ამათმაც დახატვა დაიწყეს. Ბევრი საინტერესო ფიჩერი აქვს. აი ხა ესენი გვაჩვენებენ იმას, რომ ერთ-ერთი ანუ ბევრი ესენი რაც გვაჩვენებენ გასაგებია, მაგრამ რაც შეიძლება ამაზე ვილაპარაკოთ არის, რომ Starship-ი ასევე მისი ერთი კარგი დამახასიათებელი თვისება არის, რომ მუშაობს ბუნებრივ გაზზე, ანუ ბუნებრივ გაზი და ჟანგბადი, სუფთა ჟანგბადი, რომელიც ორივე არის ძალიან ჩაციებული იმისთვის, რომ მეტი ჩაეტიოს და იმიტომ, რომ მაღალ ჩვეულებრივ ტემპერატურაზე ძალიან დიდ წნევას ქმნის. ხო და ბუნებრივ გაზს ის პლუსი აქვს, რომ იაფია და ის პლუსი აქვს, რომ კოსმოსში ყველა ციურ უმეტესობა ციურ სხეულებზე მოპოვებადია, ანუ რაღაც ის არის, ნახში წყალბადი ხო ცე აშ რაღაცა იქნება რა 4 რამე მეთანი. ხო და ამიტომ ძალიან გამოსადეგი საწვავია. ცოტა არა ოდნავ არა ეფექტურია სამა ვიდრე რაღაც თქვათ იქ წყალბადის დაწვან რაღაცის რა, მაგრამ იმას თავის პრობლემები აქვს და სამაგიეროდ აი ეს იაფე, სამაგიეროდ ის რომ ადვილი მოსაპოვებელია ყველგან და სამაგიეროდ ძრავები გააკეთეს, ანუ იქ სხვა იმანზეც შეიძლება და საწოზეც, მაგრამ ამათმა იჩალიჯეს და გააკეთეს სრული ციკლის ძრავები, რომელიც მთელ საწვავს წვავს და არაფერს არ აგდებს სხვა ძრავების სისტემებში, ნაწილი ეფექტურობისა გადაიყ ტურბინას რაც ატრიალებს და იმას გარეთ აფქოვენ, მათ შორის Falcon 9-ზეც ეგრე. ხო და მოკეთ ეს არის ერთის მხრივ ყველაზე ეფექტური ძრავე, ნუ ანუ ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური, აი არა, ესე ვამედებ. ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური ძრავები, რომელიც მუშაობს მეთანზე, რომელიც ასევე ერთ-ერთი ყველაზე იაფია, რაკეტა ამზადებენ ფოლადისგან, უჟანგავი ფოლადისგან, რომელიც თვითონ ცოტა დაამოდიფიცირეს ამ სასტავმა და მარტივი გასაკეთებელია შედარებით სხვა რაკეტებთან და გამძლეა შედარებით სხვა რაკეტებთან. და ამის გამო ესეც იაფია. მასალაც იაფია, დამზადებაც იაფია, მრავალჯერადი გამოყენება ყველაფერს აიაფებს, როგორც Falcon 9-ს გვაჩვენა უკვე, ანუ ერთ რაკეტას რო უშვებ, ერთ ხელ და რო უნდა გადააგდო, 2 მილიარდი რო დაგიჯდა, ეს 2 მილიარდი უნდა დამკვეთს გადაახდევინო. 2 მილიარდი დაგიჯდა დამზადება და ეს რაკეტა რო დაგიჯდა დაუშვათ მილიარდი, მაგრამ გათვლა რო გაქვს რო 20 ჯერ გაფრინდება, შესაბამისად ერთ გაშობაზე მე 20 უნდა გადაახდევინო რა. და მე თუმეტეს რო Falcon 9-ს უკვე აჩვენა, რომ 10-ს გადააჭარბა და 17-ს გადააჭარბა განმეორებითი გაფრენების რაოდენობამ და 10 იყო გათვლ, ანუ ფასში რო ითვლიდნენ, 11-ს ახდევინებდნენ კლიენტს, უნდა გადაეხმა, ანუ იქამდე შეიძლება დაიკლოთ, თორე ძალიან დიდ ფასს, ანუ Falcon 9-ს მოღამი იმაშია, რომ იმდენად ბაზარზე კონკურენტი არ არის, რომ იმ ფასს ადებენ, რასაც სხვა, ანუ რასაც სხვა მინუს 10% და ვსო, მაინც გიღირს, ანუ მილიონებზეა საუბარი რა, რამდენიმე მილიონით უფრო იაფი გიჯდება და უშოთ 10
milioane tu proiecte picișide, ba Falcon 9 vede scuza, dar atoi care de scuza asta arată Falcon 9 șeulet care de șeulet o zdat milioane da, conan meti, mara rato da acum, da, măculete gre, scorupt. Chodam, ai, arunca pauză. Da, măcar Starship are schimb de gen ABG, am sistemul și esari booster izdiri, romastari o zdat sameti tali Raptor izdravi, care ta zdravi bi pixire bulia. Și da, zdravebs, mihram buhrașe uliat, imistuisro, aprenisas, da, corectiron, prenis traiectori. Țina ori testma, ce ai iarăși îmi degnaiat, piruelis, tros, aprenis procesi, da, angria, asa preni, da, pa, starship ma, da, da, angrevis, da, ingra, sa cutari zdravebi, da, aprenam ce ai iarăși sudat. Mere hair și verganța alkevda, oprezo, ara, ganța alkevda, da, mere boosteri, icoe, taviga inadgura, da, mere starship, ma staviga inadgura, ragacas, agar maxul zustat, mere ho, ragacas. Meore aprenisas, gamoigenes, aes, chartuli, zdravebisas, ganța alkevebis, rgoli, aia mascui, ara, ideea imașero, zdravebis, ro chartaus, shipi, akedan gamodis, cecli, am hricioe bidan. Acari amatica opis adgil. Es zanțota racheta ze cu acanhorțile bulle de damita zero, gurce si boosteris ca i tișeba homeda merechte baganțal keveba, este nici ideea că te venganțal keveba, chartul zrauze. Imistuisro sațuavis cclapuni airidon tauidan. Imitoro piruveli gașovis este tip problema e ghicoro ro gaci gaci și au zrauz. Am did auzi, tota dar ce li sațuavi, îți trebuie să achetechit hetkevasta. Buște bise ita n-a dat măcet daire. Chiar dacă gruar măcetez chartul zdrauze, is cu eda zdrau bici chartul ichi mai prostă dag leps. Zalas, chiar tu vei seni, da cauva și pita uis gazem. Meoret este sas e gamovida e greve aiac chanda echa, e magani mușavarat casacuri ai mitoro aiac SpaceX guacuinus. Rogor măcetez inaze. Imușava da casacuri cu mitoro pirueli vejers, pirueli ve testi sa SpaceX arasode sar gamu kenebia este ti hot staging, pirueli atga ca testa e greve gamu uit. Da imușava cola perica ca da magram mere boosteri tweetil da ali cu dires Starship it avi da tavis da vale baze da agamoștero sakmari si tsonaro tsaiho prosto dat virtuaro tsaiho მიზანზე გავიდოდა, მაგრამ იმის გამო რომ საკმარისი საწვავი არ ქონდა, დაიწყო საკმარისი წონა არ ქონდა, ზედმეტი საწვავი დარჩა, დაიწყო ზედმეტი ჟანგბადის მოშორება, ის მოშორებული ჟანგბადი შევიდა რეაქციაში ცეცხლთან, მოგეხსენებათ და გამოიწვია დაზიანება ძრავების და ისის თვით ლიკვიდირდა. Მოკლედ თავისი სასარგებლო წონა რო წაიღო, ყველაფერი კარგად ჩაივლით. Პირველად გაფანჯას ვერ განცალკედა და ერთად აფეთქდა როგორც მან. Ხო, ტრიალი დაიწყეს. Ხო, ხო, ვერ განცალკედა. Მართალი ხარ. Хода, когда вы тут изъявляете, хода, моклет ехла, гигмарис, если ты, унда, апирует рикши, унда, апринтес, да, арда, азианус, эс, асапрени, дапа, имитору, эс, асапрени, дапа, когда за джурианиари, ампроцесс. Мере, унда, кавидес, канцалке, бебис, симахлес. Мере, унда, цармате, битисев, кайярос, эс, экспериментальный канцалке, беба. Мере, унда, бустери, мотриалдес, тави, шейнелос, და ვითომ აქ ბრუნდება, ანუ მომავალში აქ უნდა დაბრუნდეს პირდაპირ და აი ამ თათებმა უნდა დაიჭირონ, აქ ესეთი მეორე თათიც არის იქით. Და ამ თათებმა უნდა დაიჭირონ რა, მაგრამ ეხლა ჯერ მაგას არ გარისკავენ, აი ერთი თათი და მეორე თათი. ხო და ამას არ გარისკავენ, ამიტომ ეს ბუსტერი აქ უნდა მოვიდეს და აქვე ნაპირია ზღვის და იქ 1 კილომეტრი ნაპირიდან უნდა სიმულირება გააკეთოს ვითომ ამ ხელებში ჯდება. Că trăzile unde dați de asta, mereu dăm trăsătă perze care dă golas. Îmi găgăxene, vătăm teli de dămiți sara că to companie bine, mase mușoabeni ro magaz agdeben pirda pe. Da brune băs sara un art stilob SpaceX izgarda e xarocet labit stilob skide da vigat sevi mara anu isrom tcoin că trei matru rogor raketa unde gada agdon xuela gashovise xuela raketa agdeben. Xuebi. Xoda. Mocet hamam unde tădos mo brune băda trăzile dați doma. Starship man უკვე shipma da ara boosterma unda gaagrzelos prena kosmosisken unda gavides kosmoshi tsinazes gavida kosmoshi karmanis khazi unda gadalakhos magram ar unda akrifos sakmarisi sichkare orbitaluri orbitistvis gagaxsenebt ro dedamitsa rom rgvalia shen tu akhedan gagisroles ragats momentshi chamovardebi
და უნდა აი აქ ზევით რომ იყო რაღაც ისეთი სიჩქარე აკრიფო რომ სულ ვარდებოდე მაგრამ ვერ არტყამდე დედამიწას და ამას ქვია ორბიტა უფრო სიჩქარეს მომატებ უფრო შორს წახვალ და უფრო იქ ვარდები მაგრამ ვერ არტყამ დედამიწას ამას ქვია ორბიტაზე ყოფნა როცა სულ ვარდები ხო და მოკლედ Starship-მა უნდა ქნას ის რომ უნდა ავიდეს კოსმოსში და მაგრამ არ აკრიფოს საკმარისი სიჩქარე იქ უნდა ჩაატაროს რაღაც პროცედურები და უნდა თავისით ჩამოვარდეს. ანუ რატო სპეციალურად არ გაყავთ ორბიტაზე, რომ სანამ ექსპერიმენტალურია, ვაი და რამე მოხდა, არ დარჩეს ნაგავი ორბიტაზე მრავალი თვე. სანამ ნელ-ნელა თავისით ჩამოვარდება შენელების გამ. იმიტომ რომ იქ ჰაერის ნაწილაკები სულ ცოტა მაინც არის და ნელ-ნელა ნელდება რა. 11 წუთი დარჩა იდეაში გაშვებამდე და იდეაში ყველა სტრიმი ამას გვეუბნება. ხო და კოსმოსში რო გავა, უნდა გამორთოს ძრავები, უნდა განახორციელოს შიდა აუზებში საწვავის გადატანა, ანუ ამას აქ ორი პატარა აუზი, რომელშიც მეთანს და ჟანგბადს ინახავს და ორი დიდი აუზი რა. იდეა იმაშია, რომ პატარა აუზში ეს საწვავის ჭყლაპუნი არ ხდება. და სულ სავსე აქვს და მაგითი სტარტავს ძრავს და მე ამის გამო ილექება უკვე ის საწვავი და მე გადადის ძირითადზე რა ესე უნდა მუშაობდეს. ხო და მოკლედ NASA-ს აქვს 50 მილიონიანი კონტრაქტი კი რა და ჩელენჯი კი რა და რაც გინდა და არ ხვით გამოცხადებული რომ კოსმოსში უნდა გაიტესტოს ამ კრიოგენული ანუ ზეცივი საწვავის გადატვირთვა აუზიდან აუზში გადატუმბვა. და მოკლედ ეგ ტესტი უნდა ჩაატარონ რომ გონი დიდი ხო მე ეს სწორად მახსოვს დიდი აუზიდან პატარა აუზში უნდა გადატუმბონ და 50 მილიონია ეგ ეგრევე საჩუქრად NASA-სგან სანამ კოსმოსში იქნება მერე უნდა მოტრიალდეს სავარაუდოდ უნდა მოტრიალდეს ტრაკი წინ უნდა ჩართოს ძრავები კიდევ კოსმოსში რაც ასევე არ მომხდარა რაპტორის ძრავების კოსმოსში ანუ როგორ არ მომხდარა სურთავენ ერთიშავენ კოსმოსში მაგრამ რაპტორის ძრავებს ჯერ არ უხნიათ რომ კოსმოსში ჩაირთონ განმეორებით ანუ ერთხელ ჩართვა კაი საქმეა აფრენის მერე, მაგრამ მეორე საქმეა რომ ერთხელ გათიშო და მთელი ეს სისტემა უნდა დაპაუზდეს და მერე ახლიდან გაეშვას. ეს ძალიან დიდი ტესტია ყველა რაკეტისთვის. და მერე უნდა შემოვიდეს ატმოსფეროში, იდეალში უნდა შემოვიდეს როგორც ადრე ტესტებისას შემოდიოდა რა, ეს რაღაცნაირად ცხვირით დაწოლილი ეს Starship-ი, ესეთი მასტი ხო არის და უნდა მუცლით წინა ეს რაღაცნაირად შემოვიდეს, რომ შენელდეს, ვარდებოდეს ეს მეტეორივით, შეინელოს თავი პარაშუტის და ყველაფრის გარეშე და მერე მომავალში სხვა დროს უნდა თავი გაისწოროს და დაждდეს, ხო? ანუ ეხლა წყალში ჩავარდება პროსტა. ანუ ეხლა მაქსიმუმ შემოსვლას მოელიან. ასევე Starship-ს აი აქ აქვს ამ შემთხვევაში ეს არის სპეციალური Starship-ი, რომელიც შექმნილია Starlink-ების გადმოსაყრელად. აი ამ ზოლიდან უნდა ესე კარტებივით გადმოაფრთხოს Starlink-ები, სხვა Starship-ი, ამაში Starlink-ები ჩალაგებული არ არის, იმიტომ რომ არ მოელიან წარმატებას. მაგრამ ზოგადად აი ესეც ალბათ ამასაც გააღებს, ანუ ამ Starlink-ების გადმოსაყრელ ფანჯარას ესეც პირველად ხდება, კოსმოსში გახსნის, დახურავს, რო ტიპა მუშაობს ყველაფერი და გააგრძელებს ცხოვრებას. ამ Starship-ზე დაამაგრეს უამრავი Starlink-ის ანტენა და იდეაში სტრიმი უნდა კარგი გამოვიდეს. და წყვეტები უნდა მინიმალური ქონდეს თუ ყველაფერი იმუშავებს ხო და მოკეთ მოლოდინები როგორია მოლოდინები არის ეგეთი რომ 90%-ით უნდა დატოვოს ეს დაფა უხიფათოდ მერე განცალკევებაზე არის 70%-ი რომ განცალკევება ჩაივლის უხიფათოდ ანუ აი ეს ამ რინგის გამოყენებით ერთმანეთს დაშორდები და Starship-ი გააგრძელებს გზას აი მერე ყველაფერი რაც წარმატებით ჩაივლის, ყველაფერი წარმატებაა. იმიტომ რომ არ ჯერ ეგ ტესტები არ გაუვლია რა. ხო, ეს შავები არის სიცხეგამძლე ფილები, რომლებიც ასევე გასატესტია. შემოსვლისას უზარმაზარი ტემპერატურა რო ვითარდება, აი ციდან რო ვარსკვლავები واردება და სინამდვილეში დამწვარი მეტეორიტები როა. მაგი უნდა აიტანოს ამან. ეგ სიცხე, როგორც Space Shuttle-ი როცა შემოდიოდა, იმასაც ესეთი სპეციალური კერამიკული დაფები ქონდა ძირზე რა. და უნდა გაიტესტოს მაგის დამაგრება, რამდენი გაძრება, ეხა აფრენისას აი ამ ჯანჭყარში რამდენი გაძრება, რაღაცები ეგენი იტესტება რა. ხო და მოკლედ ითვლება, რომ წარმატებული იქნება ეს ტესტი თუ ესე იგი აფრენა, განცალკევება,
boosteri tu tsqaltan akhlos maints mova da taws gaistorebs ukve tsarmateba egar moqhtara da starshipi tu suborbitalurze gava da taws araifetkebs ukve tsarmateba da mere qvelaperi rasats igaketebs ai am starlinkebis imas gaxsnis dakhuraos tsatsovis gadatvirtavs etsdeba ძრავების მეორე ჩარტოს ეცდება ლებისმიერ პოზაში არ არის აუცილებელი შესანელებათა საჩქარება სულ ერთია პროსტა ერთდება და ჩარტავს ყველაფერი დიდი წარმატებაა ვაფშე სუპერ გენიალური ღმერთობა წარმატებაა ეს 11 წუთს მერე იქნება ეგ ყველაფერი 11 წუთს მერე იქნება უკან შემოსვლის ცდელობა გაშვებიდან სუპერ გენიალური წარმატება იქნება თუ შემოსვლას ეცდება და მერე თუ შემოსვლისას არ აფეთქ და იქნება საოცრება დიდითაც ყველა მოველით რო აფე ანუ წყლამდე რო ჩამოვა არავინ არ მოელის და არც დაჯდომას არაპირებს უნდა დაერეხოს თუ ბუსტერი წყალამდე მოვა თავს შეინელებს და ნარნარად ჩაეშობა წყალში და ყველაფერი გაფუჭდება რა თქმა უნდა ძრავები ყველაფერი მაგით ზიანდება ეგეც დიდი წარმატება იქნება ეგ არის და გორის ციხე ველოდებით და მოდი ეს ცოტა ხანი მოვაშოროთ ხარჯობია რომ NASA Space Flight-ს უყურო მოკეთ იდეარაში ეს არის SpaceX-ის ასნავნო სტრიმი ეს არის Team Dodi-ის სტრიმი რომელიც არია ეს YouTube-რა რაღაცა ცოტა ისე ფანატ მიყავს ხოლმე ეს გადაცემები და ეს არის NASA Space Flight-ის სტრიმი, რომლებიც არიან ეს მოყვარული რაკეტების, მოყვარული კოსმოსის, მოყვარული სასტავი, ბევრი არიან ხოლმე და გაერთიანებთ იმ დოდი ცამათან ძმაკაცებს და რაღაცა, რომლებიც აი მთელი ცხოვრება მიძღვნილი აქვთ იმაზე, რომ დადიან არა მარტო უკვე სტარტშიპ ყველა გაშვებაზე მიაქვთ იქ აპარატურა, კამერები, ამონტაჟები, რაღაცები, სულ დეტალებს ყვებიან სულ რაღაცა და მოკეთ ძალიან ხარისხიანად შრომობენ რა. და კარგი მოსასმენია ხოლმე ბევრ დეტალებს ლაპარაკობენ ზოგადად საჭირო ხალხია რა. თუ ეს სფერო გაინტერესებს, ძალიან ბევრი საინტერესო რამეს გაიგებ. NASA Space Flight ქვიათ, სრულიად დამოუკიდებელი სასტავია NASA-სგან. ხოდა, ამიტომ მომენტი ხა ესენი SpaceX-ის სტრიმს უშვებენ თვითონაც. მაგრამ თავიანთი კამერებიც აქვს, თავიანთი ტრეკინგიც აქვს. აი, ხაც იცოდე რა ჩემი წებს. ოღონდ გავთიშოთ კაბაც კუბი. ხო, მოკეთ ეს არის სრულიად სატესტო გაშვება, დაგვიანდა უკვე საათ ნახევარი. იმიტომ რომ არსადა არაფერი მიზანი არ აქვს, არსადა ფერა უნდა მიიტანოს. მომენტ როცა უნდა მაშინა ფრინდებოდა ვაფშე, მაგრამ იმაში აღებული აქვს კონკრეტული ფანჯარა, როცა შეიძლება რო აფრინდნენ. და ამიტომ ეგრე არის. და პირველი დაირღვა რა თქმა უნდა სქეჯული, იმიტომ რომ ვიღაცა სასტავებისაც სტარშიპის გაშვება უნდა და გაშვების ყურება უნდა და გემიდან თვითონ უშლიდნენ სტარშიპის აფრენას, იმიტომ რომ მის გზაზე იყვნენ და უსაფრთხო არ არის. და ჯერ ისინი უნდა გაეყვანათ. მე რაღაცა მოკეთ მოითაქან. ეხლაც დიქტორი იმას ლაპარაკობს, რომ თუ გაჩერდა აფრენა, ეგეც არს ანიშნავს, ტესტია რა, ანუ რაღაცა უყურებენ, აბა რაღაც სენსორმა რა აჩვენა და რაღაც ესე რა, იც ოკეია ყველაფერი ეგეთი. აუ, აქეთან ძალიან გარკვევით ჩანს, სად იწყება შიპი და სად იწყება ბუსტერი. ბუსტერს აქვს 33 ძრავი, რომელიც პატარა ზარი აქვს იმისი, ძრავი რო ესე დახაროთ. პატარა ზარი აქვს და ადაპტირებულია ატმოსფეროში ფრენაზე. Starship-ს აქვს 6 ძრავი. ოღონდ 3 ცალი დიდი ზარი აქვს. ზრავი ერთნაირია, დიდი ზარი აქვს, მარტო ზარშია სხვაობა. ვაკუმისთვის და 3 ცალი პატარა, რომელიც ხმელეთზე, ანუ ატმოსფეროში საფრენად არის განკუთვნილი. ანუ ყველგან შეიძლება ჩართო, უფრო ჯობია რომ დიდები არ ჩართო მიწის პირას, იმიტომ რომ გატყდება, მაგრამ პატარები კოსმოსში შეიძლება ჩართო. კოჩ, ესენი ჯობია არ ჩართო ატმოსფეროში. და მუღამ ისაი რომ შუა ძრავები იმართება, ანუ მიმართვა შეიძლება. და ამას იყენებს Starship-ი მიმასამართად და დანარჩენი 3 ძრავი პროსტა შეუძლია ძალა ცვალოს რაოდენობა
ძალის და ამითი ცვალოს ვექტორი, ანუ საით გაწევს თავისთვის. ხო და ზოგადად აი ხა მე კოსმოსში რო იფრენს, ძირითადად ვაკუუმის ძრავებს ჩართავს, ხომ მე რო საწვავი ბევრი არ დაწვას. Da, დაჯდომისას, უკან დაჯდომისას უნდა ის პატარები გამოიყოს და ასევე აფრენისას ყველაფერს ჩართავს, რომ ძალა იყოს, ანუ მოკლე დროში დიდი ძალა განავითაროს. Starships უკვე უამრავი, რა თქმა უნდა, უამრავი გამოყენებები აქვს. უკვე რა უნდა გააკეთოს, რა უნდა გაიტანოს პირველ რიგში Starlink-ის version 2-ები უნდა გაიყვანოს დიდები და უნდა გაუმჯობესოს Starlink-ი, მერე უკვე აქვს კონტრაქტი, რომ თვარეზე ადამიანები უნდა დასვას და აიყვანოს. Da, კიდე ბევრი სხვადასხვა, ანუ იმდღელა მოცულობა აქვს, რომ რაშიც გინდა იმაში უნივერსალური აპარატია ეგეთი რა, რაშიც გინდა გამოიყენებ და თან იმის გამო, რომ ჩვეულებრივი ფოლადია, იმის გამო, რომ მრავალჯერადი გამოყენების არის, ანუ უცნობი რამდენჯერ, ანუ ითვლება რომ ულევად, იმის გამო, რომ სწრაფად შებრუნებადია, ანუ Falcon 9-ს ჭირდება დაახლოებით 1 თვე ტესტები, რომ მეორედ გაფრინდეს. ამას ილონ მასკი ადარებს ხოლმე თვითფრინ, ანუ ადრე ადარებდა იმას, რომ წარმოიდგინეთ თვითფრინავით რომ გაფრინდე ქალაქიდან ქალაქში და მერე ეს თვითფრინავი გადააგდონ რომ დაჯდები. ეგ მაგდენი გუჯდებაო, ეხა კოსმოსში ფრენაო და მერე აი თქვათ Falcon 9 გავს იმას, რომ ქალაქიდან ქალაქში თვითფრინავით გადაფრინდე და მერე ის თვითფრინავი ერთი თვე დაშალონ და ააწყონ, რომ მეორედ მისთან უფლება და ვსიო ველოდებით. Ну, ignition-ი არის, ეს არაფერი ცუდი არაა, კარგია. დაstartა, საღოლ, საღოლ. ცოტა რაღაცა ცეცხლისფერი არ მომწონს, მაგრამ ხო, არა, არა, კარგია, შვენიერი ფერია. ესე ყვითლად და მწვანედ იწვის ხოლმე თვითონ Starship-ი. როცა ცოტა ეს გვერდზე ცეცხლი, ხო, არ არის გვერდზე, არა, იქ турბულენტურებები იყო. ძალიან კარგი. ჯერჯერობით ყველაფერი კაი. Так, дайца, ეს გავწიოთ, ეს მოწიოთ, ხო, ამათი ტრეკინგიც ერთნაირად მუშაობს, ამათი სტრიმი ჯობი აშკარად SpaceX-ის. ეს არის ბუსტერიდან ხედი, ეს გრიდფინები არის ეგეთი პატარა ჩარჩოფრთები, ესეთი შიგნით ესეთი ღიობებია. იმებსაც Falcon 9-ებსაც ეგა აქვს, რომ უკან დაჯდომისას ამითი მიმართავს თავისთავად სადავარდეს და ეს არის სამაგრი, რომელშიც იმ თათებმა უნდა დაიჭირონ რო რამე, ანუ ამაში იჭერს ის თათები რა. ხო, არა, ჯერ ყველაფერი იდეალურად მის. აი, პირველი გაფრენისას აი აქ ცეცხში მწვანე ყვითელი ლურჯი რაღაცა ნარევი იყო და გასაგები იყო, რომ მეტალი იწვის, ანუ სპილენძი, რკინა რა, ყველაფერი დადნა და იშლებოდა გზაში. და ეხა მშვენიერად მიშვი. ეხა უყურებდით, ვიყურებით შიპიდან, აი ეს არის შიპი, აქ თავდება, აი აქ უნდა გამოვარდეს ცეცხლი. და ფრთაჩანდა შიპის. ხომალდის. იდეალურად ყველა ძრავი ჩართულია. პირველი გაშვებისას ესე ითიშებოდა ძრავები წკაპაცკუპით. მეორე გაშვება იდეალურად იმუშავა აფრენამ. მოკლედ მეორე გაშვებასავით მიდის ჯერჯერო, აი ცეცხლი გამოვარდა. ეხა უნდა გაიხსნას. და. ანუ ჯერ ჩაირთვება ის ძრავები, მერე დატრიალდება ტურბინები, მერე ყველაფერი და მერე უნდა ცეცხლი დიდი გამოვარდეს და უნდა დაგაზოს იმან. არ ვიცი. ველოდებით. რა, ყველაფერი კარგად ჩანს ჯერ. აა, ძრავები არ ჩართულა, არ ანთია. აბა, რის ცეცხლი იყო. ანუ მარცხნივ ყველა ძრავები ანთია, შიპზე არაფერი ძრავები არ ანთია. საინტერესოა, რამ სიმაღლეზე რთავენ ძრავებს. ხო, აღარ არის ცეცხლი. ბუსტერის უმეტესობა ძრავი გაითიშება ეხა, რაღაც მომენტში. მეგონი ტელემეტრია ნაღდი არ არის? არა, აი გაითიშა, სამი დარჩა. ეხა უნდა ჩაირთო ძრავები. ცეცხლი და ვсё, სეპარაცია მოხდა, საღო. წინას შედეგს მიაღწიეს. იგივეა რაც წინაზე. ბუსტერი აშკარად კარგად ტრიალდება, აი და ჩაირთო ძრავები, ბუსტერმა მეორედ ჩართო თავისი ძრავები, რაც დოჟე წარმატება. ეხა ბუსტერიდან ვიყურებით ისევ. ბუსტერიც უნდა, ბუსტერმა უნდა ცადოს, რომ დაბრუნდეს წყალში ასაფრენ დაფასთან. ვითომ დაფაზე დაბრუნდა ესე.
Okay, sadgatsa 80 kilometri iqo, kho, amerikuli karmanis khazi. Oriwe kosmoshi gavid. Ai 100 kilometri itvleba chventvis kosmosat. Prosta itvleba, araperi khazi ar arsebobs. Prosta ese vtulit, ro 100 kilometri sikit ukve imdenad gaishviatebuli atmosfero, ro chatvale kosmosi. Oriwe kosmoshi gavida. Iman gatisha tavisi dzravebi boosterma zhan kai Starshipis dzravebi trialebs kva chvel ar chans tsetsxli. Okay. Ძალიან დიდი კაბა აქვს Starships და თავის მხრივ შეიძლება რომ ცეცხლი არ ჩანდეს. Why? ეს ისე უნდა იყოს? I don't know. ანუ აქ ძრავები შიგნით არის ძალიან და ისე შეიძლება რომ უბერავდეს რომ ვერც ხედავდე რა. და ამიტომ It's okay. Starship-ი კარგად გამოიყურება, სიჩქარეს კრებს, თავარია სიჩქარეს უყუროთ. სიჩქარეს კრებს. სიმაღლეს კრებს, მაგრამ ნუ წევს უკვე და სიმაღლეს ნაკლება და სიჩქარეს კარგად და ბუსტერი სიჩქარეს კრებს, მაგრამ واردება. ანუ ბუსტერი ჩისტა واردენის ხარჯზე კრებს სიჩქარეს და ის თავის ძრავით ზოგადად low earth orbit-ის სიჩქარე არის ხოლმე 22000 კილომეტრი საათში. ამიტომ ჯერ 9000 ნახევარი არ არის. მაგრამ არ უნდა გავიდეს ორბიტალურზე გახსენებთ. ნუ Starlink-ები მუშაობს. Idealuri gamosakhuleba bazara.net. აქ უნდა დააკვირდეთ, გაცვენილი აქვს თუ არა ეს დაფები რა, აი ცოტა დაცვენილია. რამდენი აი აქ კუთხეში აქ ეს ყველაფერი გამოსასწორებელია, იმიტომ რომ უკან დაბრუნებისას მან სიცხის წერტილი შეიქმნება. Deda 3000 კილომეტრ საათში აკრიფა და واردება ატმოსფეროში. ზოგადად 3000 არის Mach 3 რა და ამხელა რაღაცა რა ვირა ქვია და ჟოთი უკვე Mach 4. Просто трубам. ჩაირთო ისინი რა, ფრთები. Окей, მაგაზე დაუკრეს ტაში. და ცდილობს თავისთავად გაისწოროს. საქმე ეგ არის რომ ზებგერი ციჩქარებზე ფრთები ისე კარგად არ მუშაობს როგორც აი ესეთი სეტკები. და ზატო დაბალ ციჩქარებზე ეს სეტკები არაფერს არ აკეთებს დიდწილად. 17 კილომეტრი, 16 კილომეტრი, 15 კილომეტრი. დედა ეხა ამან უნდა ჩართოს ძრავები და თავი გაიჩეროს. Starship-ი 15-10 და 1000, 15-1000. Why? მე მგონი რახვანი იქნება. ჩაირთო რაღაცა? Why? რახვან 100%. ჰო, ვერ დაჯდა მოკლე წყალზე. იქ მაგარი ლამა ეხა მე კადრები დაიდება ძალიან ლამაზი კადრები იქნება როგორ დაასკდა ის წყალს מחურით იმენა ის კატაკლიზმა იქნებოდა არა Mach 1 არა 1012-ზე Mach 1 ოკეი ეს გავიდა აგე 22, ნუ ხო რაღაც 24-ია შეგაჩნია სიმაღლეს რა იქ. რამ სიმაღლეზე გახვალ, მაგრამ ასევე კუთხეს გააჩნია, ანუ შეიძლება სიჩქარე კი აკრიფო, მაგრამ არასწორი მიმართულებით და ამიტომ უკან შემოხვიდე. ამიტომ it's okay რომ გადააჭარბოს იმ სიჩქარეს. თავარია ვექტორი. ამ შემთხვევაში უკვე. მაგრამ კარგი ტესტია, ანუ შეუძლია აკრიფოს ორბიტალური სიჩქარე bez problem.
Aha, gamorto vacumis draubi, tato amarto romulcas mimartulebas mimartaus. Așcara dventingia este ragața ebis. Gamorto și da draubi. Vai, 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 ragața. Prahuanit camoistom în goni. Gargi, nahot. Mucanciarta ostuera. Kai. Nu, suborbital ze gauida. Orbitalidan zaan akhlos. Ragatsebi ro gaqara ar vimchnevt. I'm just completely blown away right now. What a day. Kho, ai unda gadmotrialdes da ra, vits. This play pretty much just started, but we're farther than we've ever been before. We've got a starship not just in space, but on its coast phase into space. Just to recap where we've come, it's only been 9.5 minutes. How has it only been 9.5 minutes? We lifted off right on time at 8:25 a.m. We didn't have to hold at our gate at all. We had 33 out of 33 rounds. Simagle într-o simaglă matulă, să zici care e bulă, să nu zăimut mi martulă vectorie, că de aici am mereu ce am uvard năsta aici. Ragața jonaus. E Starship e bida, booster e bida, e SpaceX, dam za debulia, că ești hut-hutit salit, instrebit, eha. Șem de givers, e set zuelia, ucue, orive. Anu, vopshe ar ari problema mea bisna gargvara, magram tavar problema ari ro es maregulirebeli organo uzelavs qovel shemdeg gashvebas, ro guit chagvabarit reporti, rato mohta, rats mohta, sheistsavlet ra gamoas ragatsebs utrakeben da amito ari khome ro Elon Musk-i gatsopebule da kharasi mukreba khanras, ro sva kveqnebs aravin ar ushlis egre khels rogorc amatushlian khels am challenge-ში. Ара да სოფლიო მნიშვნელობის პროექტია და ამერიკისთვის უმნიშვნელოვანესი და მაინც რაღაც აი გარემოს დაცვა, იმის ის ამ მე თვითონ გარემოს დაცვა არ მეჭუბოთ, მაგრამ ესეთ პროექტებზე უნდა გესმოდეს რომ უნდა შეეშვა. Tertmeti iqo es is koali da risi koali iqo sheleba arastorot tarmaxs. It's a possibility but either way we will be live for all of today's milestones. And of course when we do have views especially like the ones that we have now which I just cannot get over, when we have views we will be sure to bring those to you live. But no views or no views, we'll see you back here at T plus 40 minutes. Ho, ai scari, ara e grei hot goali, rato huraven vergavige. Is Starlink is cari unda gai, hot 11 ragatsas. Da, imaz gamutovebt ese igi benzinis gadatvirtvas. Ekhala tsavidet, a matmos dakhures. Gaida ets es rimili agar gvinda. Tak. Tak, da ets ira. We're looking at about 30 minutes from now for the next part of this test, which is the thermal protection system. Will it survive? Adrian, it looks like most of those tiles, at least from what we could see, are still stuck on. That was a big milestone too. Ну кай, ესე იგი, როდის ბრუნდებით? 38-ია. 6 საათსა და 10 წუთზე ესე რა. აღარ დავსტარტავ ლაივს, უყუროთ რა მოხდება. Ko ara, we will get re-entry, rato ara. Gavtishe. Zaan kargi testi gamovida,
Boosteri ro ar dajda, ra uitzi artsara unareloda. Lamazat ro daaskda, kaiya ro kai kadrebi ikneba. Qolaperi danacheni boostermas torad gaaketa garda mitsis piras dravebis chartvisa. Qolaperi gaaketa. Dravebi ro chaerto albat gacherdeboda kidevats. Da Starships jer shetsoma ar daushvia tu ar chavtulit ro ragatsebi tsuva gzashi. Da aci gamochteba mag ragatsebs mishoba kona tu ara, mara ის რო დისპენსერი გახსნა უკვე დიდი საქმე, იმიტომ რომ უკვე შემდეგ გაშვებაზე შეუძლიათ რომ გაატანონ Starlink-ები, აი გადასაგდებ Starships, მაინც გაატანონ Starlink-ები, გააყრევინონ ის Starlink-ები და უკვე საქმე გააკეთა, როგორც ყველა სხვა რაკეტა გააკეთებდა ისტორიაში, რაც დრამე დაფრინავს. და მე პროსტა გააგზავნონ გატესტო აი მისი შემოვა თუ არა უკან უკვე შემდეგ იტერაციაზე, რომელიც უკვე გაასიქ და უკვე გაუმჯობესებული და უკვე ელოდება გაშვებას და ასეთი ბევრი აქვს.